Randomna defecturia sa coveltau, gandat sa da realul, da haris tu aregi sa coveltau, programarul mail, cesit, mokala kebis, gandat sa ischel misat zomba, sunt ausrunul, optez realul, da gamut sa obs, verba sa hops. Sahan si poze morge buli, da pina sa bis metode, tau sim hriu, clinic, sa sa za ralep, rad sa bolod, mom sa hurabis haris, sa sa isa heba. Axan si navieru, masia ta sam de sa rating, okulis mokala kebis, romlebit, social rod da utsveli status ata rebenda, cronicul da va de bulmiarian, upaso medicamente, bit usrunul, opentumca, problema haris, sa da operati ulobazia. Să coboltau jandat sau chinez cu ganașit le bistine am ocmet de etap obrivat xorțiel de bat slile bebit tum să mocala care biam bo benro migi matze morge boli drem diara. Programis mihedit pirs romal sat celizaci ormuti atas larze magalișa musavali upixir de ba. Upaso sa medicină de ahmare bare cotunis. Axanish naviaro mocala care bșe musavlebșe. Xolod xel pasis tranzacție biare tulebat. Radșem dgom jandat sui servis epsus xudavt. Sacatulul și iseti jandat sau unda condes, ciueni halki sa zvagare, dar unda mi diodes ca musaculevat, eserti, ratkma unda jandat sau smato, gaciure bulta penas roma, pelanari jandat sau da mamsahurioba, sa șualo penas și iseti halki, gaciure bulze uaresia, magna vin acțiu, spurat rebas, sa șualo penas sa unda condes, upaso gamoclevebi, da, spatașoris, jandat sau sacatulul și iseti ca e chimie pe pas, magna dresometie chimia caris, ori sa mi saati mi xuaro satxas xuaganca sula ekimi unda iqos ert adgilas da misi patsienti romi va is sagamos 6 saatande unda itsodes rom misi ekimi daelobdeba da gamoklevo chaitares lamazat 2017 წლის 1 მაისიდან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში დიფერენცირებული პაკეტები ამოქმედდა, რომლის მიხედვითაც სხვადასხვა სახის სერვისები მხოლოდ სოციალურად დაუცველების, პენსიონერების, 0-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვების, პედაგოგების, სტუდენტების, იძულებით გადაადგილებული პირების, ასევე შშმ სტატუსის მქონეებისთვისაა განკუთვნილი. Მხოლოდ საბაზისო პაკეტით 70.000-დან 100.000-მდე სარეიტინგო ქულის მქონე მოქალაქეები და 6-დან 18 წლამდე ასაკის მოზარდები სარგებლობენ. Masvisat ყოველთვიურად 1000 ლარზე ნაკლები შემოსავალი აქვს პროგრამის შეზღუდულ სერვისებზე აქვს წდომა. Მოქალაქეები ამბობენ, რომ ეს შერჩევითი მიდგომაა და ჩვენი ქვეყნის მძიმე ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე საშუალო ფენა აღარ არსებობს. Შესაბამისად, სერვისებზე წდომა არ უნდა ეზღუდებოდეთ. Ხალხს გაჭირვებოს ისე დაეხმარონ, კეიკე, რომ ხალხი მუსოლში ეძებენ ფულს. Uris pe imasa, i kedze benda i se jamen, ce dvararian. Lot sa helpaso, ce-ar itchua unde i tlebodis. Drogor ucis. Suc sa e tot aruci sa paruba e hmareba. Suc ucis sa are vire hmareba, tu are hmareba, sa are aruci ucue. Sori mit cum ai knema, ma sa helpaso, men goni. Hmareba sa ce roa. Taurobita. Oven creu. Საყოველთაო ჯანდაცვის ხარვეზებზე საუბრობენ ექიმებიც. კახა კაშიბაძე ამბობს, რომ პროგრამა მუდმივად რეგრეს განიცდის. Იგი კვალიფიციური კადრების სიმცირესა და მომსახურების ხარისხზეც ამახვილებს ყურადღებას. Ის რაც ღირს მკურნალობა ამერიკაში, იგივე უნდა ღირდეს საქართველოშიც, ხო? იმიტომ რომ ყველაფერი სხვა იგივეა. შედეგი იგივე უნდა დაიდოს, ხო? კაცხო უნდა მორჩეს. Რომ მორჩეს, ხო, იგივე მეთოდით უნდა უმკურნალოთ. Თუ სხვადასხვა მეთოდებით უნდა უმკურნალოთ, მაშინ იქ რატომ უმკურნალობენ ცვირად? ისინიც უმკურნალებენ იაფად. Იმ 40.000 ზემოთ ყოფს საც რაღაცას უნდა უზღვებდეს ურგენტულს. Იმიტომ რომ შეიძლება იმ მომენტში იმ ადამიანს 40.000 არ არის ის შემოსავალი, როდესაც ზოგჯერ ურგენტული მკურნალობა 25 და 30.000 ლარი იღებს. დღეს რო გადაწყვიტოს ადამიანმა მკურნალობა ხვალმე იღებს სერვისს. Მაგრამ პრობლემა არ არის. Უბრალოდ საუბარია რა სერვისი იღებს, რა მოცულობით იღებს და ვისგან იღებს. Ამაზეა საუბარი, თორემ ის მათხოვრული დაბალბა ანასღაურებადი შეუსამომო მკურნალობას ის მიიღებს. Magazie era problema. Ubrod is argamu adgeba mijamtelobas. Anu gamodis rom realurat saqovaltao jandatsvashi takhali kharcheba, tumtsa adamen irechheba. Me vitqodi ro es ari garechqo, es ari korrupsia. Ukroshvaledi ak ver ikneba da ar ikneba, imetro printsipula jandatsvis sistema sakartveloshi ari amat qopuli. Tavidan bolomde amat qopuria da is verasodes ver gamostordeba tu es printsipi gakzelda. Ეს არ არის საყოველთაო ჯანდაცვა, იგი არ ემსახურება ყველას. ასე აფასებს ჯანდაცვის პროგრამას ბატო სურგულაძე. ჯანდაცვის ექსპერტის თქმით, სისტემა გაუმართავი და დახარვეზებულია, რაც იმაში გამოიხატება, რომ რეალურად მკურნალობის დაფინანსება დიაგნოზის შესაბამისად არ ხდება. დარგის სპეციალისტი მომსახურების დაბალ ხარისხზეც საუბრობს, ვინაიდან თანხები, რასაც სახელმწიფო კლინიკებს უხდის, მიზერულია და საბაზრო ფასებთან შეუსაბამოა, რამაც სურგულაძის ანალიზით პროგრამიდან წამყვანი კლინიკების გასვლა გამოიწვია. Ეს პროგრამა არ ემსახურება ყველას,
მხოლოდ განკუთვნილ ადამიანების სექტორს და ძალიან კარგი ეს ადამიანები მაინც ახერხებენ რომ მიიღონ სამედიცინო დახმარება, მაგრამ როგორი სამედიცინო დახმარება? ხარისხზე საუბარი ვერ იქნება, ვინაიდან ის ფასები, რაც საყოველთაო პროგრამის ფარგლებში სახელმწიფო უხდის კლინიკებს და ბევრმა კლინიკმა უპირველეს კლინიკამ უარი თქვა უკვე ამ პროგრამაში მონაწილეობის, არის საკმაოდ დაბალი და საბაზრო ფასებთან ძალიან შორს. შემოიღეს ახალი გადახდის სისტემა, როგორც ეს DRG ქვია, დაავადებებთან შეჭიდული ჯგუფები, მაგრამ ეს არ შეხვდება საერთოდ. ვინაიდან ფასები, რომელიც ჩადეს DRG-ში, არ შეესაბამება ისევ და ისევ საბაზრო ფასებს, რამაც როგორც თქვი გამოიწვია რამოდენიმე წამყვანი კლინიკის გასვლა აი ამ პროგრამიდან და მეც ალბათ ესე მოვიქცევდი. დღევანდელი მონაცემებიდან გამომდინარე კი შეიძლება ითქვას, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა სრულფასოვანი არაა და საქართველოს მისი იდეისგან შორსაა. ყველაზე ცუდი კი ის არის, რომ მოსახლეობის საშუალო ფენა, რომელიც გადასახადის გადამხდელია, შესაბამის მომსახურებას ვერ იღებს.